ჯიჯო, არ დამუბოთ ახლა და არ დამეკარგოთ საქმე. არ მომჭართ ძალიან შუაგულ ევროპაში. შეგეძლიათ ამა დავაზარზაროთ ერთი რაჭულად. 900-ზე ყველა მატარებელზე. ავიდე ჩილიმის ტომაღლა. აიცე გვერდ რაღაცა. არ ვიცი, ეგ ფოსტრო. ამოდი სიცვლი არ. ქართულად ფიცეგვა. ქართულად ფიცეგვა. გამოხ რაღაცა. Go, go,
ერთმანეთის უსიტყვოდ რომ გავიგოთ მოდი მერცხლები ვით ერთი ბუდე დავიდოთ შორიგდინან ჩამოვედი შენ გეტვია განაცხა სამთელის თუ მართმას მიძლობა დაგიჯდება კოცმის ფასად ოი ნა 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 Na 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 იცი რომ შენ ახარ გოგო ჩემი საბედო ღმერთი არ გაგიწყრეს უარი არ გაბედო სტუმარკული არ დამწვიდო მომეშველე ალვისთანო აქაური ქალისკო საკვალია ციჩავითანო ოი ნა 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 na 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 მართლა მიყვარს ის გოგო. რა სამბო ბიჭო. შენ ხომ პირველად ნახე დღეს. მერე ერთი შეხედვით სიყვარული არ დაგიგია? სახელიც არის ცენ გოგოს. მაგას რა მნიშვნელობა აქვს? თავარია მე ვიცი ეს არის გოგო რომელიც მე მიყვარს და მასაც უყვარვარ. აი თუ ძმახა. როგორც კი შეუმხედა მაშინვე მიყვარს. აუ! დავიდება შენ გინდა მე შემოხედე. შეუძლებელია. შენი ერთი შეხედვით შეყვარება საერთოდ გამორიცხულია. ისე სწორია, ხო იცი? რატო ვიტო? რატო და? შენ ხარ ჩეულებელი, ნორმალური ადამიანი. მე კი არა ჩეულებელი. შერეკილი ხარ შენ. შერეკილი კი არა ჩეულებრივი. მოიცა? ე ბიჭო, მადარებელი, ადი ჩა ხოცავს ვარლამი. ვალიკო, მადლობა. ჩამოდი, მატარებელი. ჩადარიან ვანო ვალიკოთა. იქ არის მეტია. არა, რა გაქვს? მათი ბილეთი ხოცევა. რაღაც უხერხდა და ჩემოძები საყარი. ჩემოძები ვისაც უნდა შეგათო. ხალხი დავკარგეთ, ხალხი. რა რა რა, სარდეხავ. სულ გამოჩურთ თუ შამშვაგულ ევროპაში ჩაე. ფინარიე. დივო. კომიეს. ორიგე. ეი, გააჩერე ორი თუ მატარებელი. გააჩერე ორი თუ ებიტო, ვანო და ვალიკო დამწე. კაცი არ ახალი, ვიშველერად. ებიტო, გააჩერე. ორი დარჩენი. ვარა, ბაბოდი, შეძადა. არ დამასწნეულეთ ეს ჯანფელი კაციგან. სადა იგარია ეს ბიჭებია? ხომ ამბობდი, არ შეიძლება ევროპაში მაგათი ჩამოყვანა. იმათ. ვინდა გიჭერა მე არა. არ გამოჩენილა ხო? არ გამოჩენილა. გადავიდები კაცი. აბარა. გოგორა მოდიტა ადამიანი ბადარ ხალხო მართალია სასიმღერო გასახლე სამი კაცი დავკარგეთ გასა მართალი ხა შენ ინდაფილა ეს ჩურჩუ აბარა მეგობარო აგაგვიან და უკვე გავიდა მატარებელი იქ გავიდა თქვენ ქართველები ხართ ქართველები ეს ეს აქი წავიდა თუ იქი წავიდა მატარებელი აი იმ ხარეს ბრატისლავის ხო კითხარი დაოგენეთ მეთქი აიმის ბრალი ედა კიდე ჩუბა შენი ბრალია ეგ არაფერია ბიჭებო შეგიძლიათ ავტობუს გაყვეთ აგე რა ქვია ავტოსადგური რომ ეს აძია ყოველ 20 წუთში გადის სადგური რა ქვია წავედი ძა გამოდი ფეხი რა გაყუდა გული ვიცი რა იყო რატომ მეყურე რატო მიყურებ? მე? არც მეფიქრია. აბა საიდან მე რომ გიყურებ? იცით, მანდილის ჩუქება. ჩვენთან საქართველოში
ვალი გაიღვიდე, გაიღვიდე. შეხედე. Raja, Raja. Ala vinç hadis. Vay mi? Gayguca çıkara. Raja şivan gayguca çıkara. Çadı har tu ara. Çavdiyor, çavdiyor. Hadi ki bicu çıkara, gamuadgi pex. Çıkara. Ese gi romar gamguzeboda, memotoebit asa da tsakhvedot. Sxata shori shemdegi avtobusi divande arikna. სხვათა შორის არც მომაპირეფაქიდან წასვლას. აი მე სულ არ მაინტერესებს თქვენ რა საპირე. გამიცნობთ და დაინტერესდებით. არა მგონი. ჯერ გამიცანით როგორი ბიჭი ვარ. მიმატოთ. კარგად იყავით. კიდად გიმღეროთ. უკვე გვიანაა ძილის დროა. ერთი წუთი. მე შენი ხილვა გამიხადა ძნელი. ეშხი там даге ками хати влели кани пархат салоцави хар савети цховели мешен саркамелтан лоцамове кани залиен залиен пархат салоцави хар кему даребит мимтоет моцлили харт кани сахали майнс митхарит дарине ეს მომდილი რატომ გამაჩუქეთ? დავიჭამ საჭებად გამოგადგებათ. უღრმესად გმადლობთ. დარინა, დარინა. ეგანჩები ცოლია. ანუ ცოლად გკვდები. ნამდვილად უცოლოდ მოგიწევ შენ სიკვდილი. თუ ძმა ხარ ფიზიკურ შეურაცხყოფას ნუ მომაყენ. ბიჭო. სად მოგიყვანე? სად დარწმუნებული არ ვარ, მაგრამ მე მგონია რაჭაში. არ გაუშვა. მოდი არ, გაჩერდი. სად მოგიყვანე? სად და რაჭაში? ას ლაპარაკო. მოდი ახ. თუ რაჭაში ვართ, დაუძახე მას მიძელ და მიგვიპატიჟოს. ვალიკო, შენი მით ნუსარგებლო ბევრი ცხენიზალები რომ გაქვს. დაუძახე. მას პინდელო. რაღაც არავინ არ იხედება. ერთი ტონით მაღლა. მას პინდელო. კიდევ მაღლა? მეტი აღარ შემიძლია. უი. დაუძახე. მას პინდელო. ვინ არის? რომელი ხარ? გზავრები ვართ. ხომ ვერ გეტყვით სადა ვართ? სადა ხართ? რაჭაში. რაჭაში? რაჭაში? გეტყობათ უცხოელები ხართ. სტუმარი ხფისა. მოგძანით, მოგძანით. დაძგეუნებოდ. სორმესხი. ლუდოვიტ ორლიკი, რაჭის კოოპერატივის თავმჯდომარე. მოგძანით. საოცარი დამტყევაა რა. რაჭველებმა რაჭაში ამოხავით თავი. ისე იცით ზაურის ბრალია. ამას გამოყვით უკან ცხრებივით. არაფერი დაუშავებია, რაჭველები რაჭაში მოგიყვანენ. ქართულ რაჭაში კი არა, სლოვაკურში. მეც მაგას უუნებოდი. ესენი კიდე არ მიჯერებდა. ჩვენი რაჭა მხოლოდ ერთი სოფელია. თქვენი რაჭა მთელი მხარეა. ბერჯელა ვარ ნამყოფი იქ. მე კი არც ერთხელ ქმარს არ მოვყავდი ხოლმე. აი ამ კვირის ბოლოს ჩვენი სოფლის დელეგაცია მოდის თქვენს რაჭაში. იმედი მაქვს ამჯერად მაინც წამომიყვანენ. ხოდა ახლავეკ პატიჟებ ჩვენ სოფელში. ნახოთ. ეს სასმისი მე საქართველოში მაჩუქეს და ამით ყოველთვის მეგობრობის სადღეგრძელო სავსვამ. ჩვენს მეგობრობას გაუმარჯოს რაჭველებო. დიდებულად უთქვამს თქვენს შოთა რუსთაველს. ვინც მოყარეს არ ეძებს იგი თავის ამ ტერიაო. ხომ ასეა? სწორედ ასეა. აკაურებს სულ ზეპირაჩია სართული სუფრის წესები. დიდებული ღვინოა. ჩვენ საფერავს გავს. ეს აკაური ფრანკონკა. ამ ჯიშის 300 ძირი ვაზი თქვენთან დავრგეთ რაჭაში. დიახ.
ქვენებული ალექსანდრეული კი ჩვენთან დარგეს. ცენს პირველად გავსინჯავთ სლოვაკურ ბანჩკარას. ნახოთ რა ვინო გამოვა. მირთვით. მადლობ, აი. ინევე. მადლობ. მადლობ, ხალხო. ნახე, ნახე. დაშუღე ვიტო ფანჯარაში. ძალიან ლამაზია თქვენი სოფელი. რა დაინახა სიბნელეში ამ ჩერჩეთმა? მოიცე, მოგეხმარებ. და ჩაგვიჭებო. სწორედ დროზე მოგვისწარით. მე როგორ გჭირდებოდა მუშახელი. ნამდვილად ანტონ ბიძია, ნამდვილად. ყვილად კი არ ჩამორჩით ძუ. მოგიდე ხერო ალიკო. არაუშავს ბიჭო. საქართველოსში რომ ჩამოვალ, იქ ჩვენ მოგეხმარებით. კარგია ქვეყნა დური რაჭა რომ არსებობს. თქვენი გამუშავეთ ბატონო. რატო ბიჭო, წელი მოწყდებათ თუ რა? ჩაყარე, ჩაყარე. არა გწვენიათ მას მიძლებო. რა შედიხარ? სტუმრებს ამუშავებ არავითარ შემთხვევაში. სადაური სტუმრები ჩვენ ვართ, ბიძია ლუდოვი. ჯერ ესეთი ჩვენ რაჭველებია. მეორეს კიდევ? შენ არ მუშაობ. სამაგიეროდ მღერის. კარგი სიმღერაკი როგორც მოგეხსენებათ, ერთი ორად ზრდის შრომის ნაყოფიერებას. აბსურდს ბიძია ლუდოვი, თქვენ რომ არ ხართ ჩვენი კოლმეონების თავმჯდომარე. ყველა კოლმეონების თავმჯდომარე კი არ ფიქრობს მასე. ხო მართლა? თქვენი ჯგუფი ამ დილას სასულა. მოიცათ, როგორ თუ წასულა მერე ჩვენ? გამოდის რომ ჩვენ ემიგრანტები ვართ? ემიგრანტები კი არა. სამ დღეში დაბრუნდებიან და ისევ შეუერთდებით თქვენს ჯგუფს. მანამდე კი თქვენ ჩემი სტუმრები იქნებით. თავსაგვაცილს ბიჭო ვარლამი. ზარინა! აჰა, ეს თქვენ ბრძანდებით, რა საკეთებთ? სათხარ აქამდე რამდენი ხანია დაგეძებ? რატომ დამეძებ? პორტუგალურია, მარტო სათურებში ხარობ. თქვენ გესმით რა მე ამ საქმეს? აბრა? რაღაც არ მჯერა. აი ჩვენთან რომ ჩამოყო, ისეთ სანერგეს და სათურებს გაჩვენა. მე ხომ სათურები მაბარია. თქვენ გაბარიათ? აჰა. ხომ ჩამოყო? შეიძლება. არ ვიცი. დაჩები კიდეც. და ჩემი ცოლიც გახდები. მე თქვენი ცოლი? ესე იგი მე აღარაფერს მეკითხებით. იქნებ არ მომწონხართ. შეუძლებელია. ვითომ რატო? იმიტომ რომ მე ლამაზი ჭკვიანი და კარგი ბიჭი ვარ. აქ წვენია თავს რომ იქებთ. რა ვქნა, ვიღაცამ ხომ უნდა გითხრას ჩემს შესახებ სიმართლე. მე რა სიმართლეა? როგორ ამეთყობა თუ? არა. იცით სახლში მე ერთი პატარა კატა მყავს, შავი კატა რომ გიყურებ ცული მას მაგულებს მაგულვაშებით. მართლა ასეთი სასაცილო ვარ გოგო? არა, არა, არა ხარ სასაცილო. უბრალოდ გეხუმრე. დარინა! დარინა, თუ გწალია, მოდი აქ ერთი წუთი, საქმე მაქვს შენთან. არაფერი გეწყინო, ზაურ. ჰა, ჩა, ჩა. ჩა. რა იმუშავეთ დილიდან? ზაური! სადღაც მოგება რა თქვი? აბა. დროზე უშველა, ხო იცი თავს? შუვეჭ. რაკენი ულაშენ მოიბარზე? ნახე ბიჭო რაკნა. ბაბუაშენმა შენი თავი მაგულოშებიანად ჩამაბარამე. მაგას ის გოგო ულაშებს კი არა, თავსაც დააგარგიებს. როგორია? როგორს გულისთვის მოიბარზე ულაშები? შეიძლება საზღვარზე აღარ გადაუშვან უკან. მოუკრავ მაგ უბედურს მაგას. თავი შეიკავე ოცად უცხო კაცია. მოიცა რა იყო რა სერჩით? აბა პასპორტში ულაშებით იყო. რა მოხდა მე ახალი ულაშები დავატებოთ? ო. ეტი რა გზა? ვალიკო, თუ ძმა ხარ ამ საღამოს? დავიდავენებე. მეშინია შენ თავის დაჭერა.
چنز گشینیه؟ بیچه رو گرگی خطه بوده ایس اولاشمی؟ اولاشم؟ قدس گفتی قدس او مخمره بی تو آره آره منو سیگی ارگینه چه میگه بد نیره با؟ شنی که بد نیره با رو گر ارگینه ایمیز گاو بدوره بارگینه تکوین سیت قیتره از ما قدس بیوار زوری مویتا نموگی خمره بی شن چه می ساوکت سو میگو باری خر اولی برچش آقاچی زامودیشین چبدار داوید سیمگر خوردا گویچ آره آره گو ابا چه موری کی جامی بی اوری جامی والی کوستو وانو سو شینه ایمات خوم تکسرا مارا مو اشیلیبا اوچی مو تورگازلیبا امو ایده گچ چودی ای طرف موویتانی چکار چاموس چاموس راوندا داولیوت اون داوی مدارو بیچو گردو داولیوت کنیشه چه قره اولیه خوید؟ بخی برس کنه بسو خوبه برس اکی ما بس تو قمیزه و مدنیا نایی با چشه نیست پریز ندریا Εκεί μου πας του καλύτερα μαδρία να είδω ποιος θέλει στο πληθυνάτρια. Σεν σάρκα μελθάν βιλεγινό ραγισέ اما صد خوش نسنا خواست رو دامی میچنی سیلا مزد سکری تنو دیگا چده با داردی نوگا چاونگی آردان چده با سیلا مزد سکری تنو دیگا تون دامی خود تابد شنگان مرا سر دیم تابد میکی نمودی سنا خدا آوان تو پیم بنا خب اما تون غیرو دید دیده ماریا داری نسا داریس داری نا کینوشی گخلاو اصرم خمات ویلی بود خویلت گایی سر جد دامی تو رشو بشه او خیرو را ریس را رخ تباک کینا خم داری نا ببی اشن سی سری سر نده اوم غیرز رو بین دایی تو خیلی دایی تو ما چونه خداوش شنی سپارلو تو گروهی چودا دامنه بپتاوز تو آره شیره تو آرمانه بپتاوز داو دیوار شنزه و پیکروبی زیناو دا سول شن مسیز بره بی هه خداو ساشی نلی دام زرو با چو در خانشی چیم گن مرتو پرپلیقه دار چیم مباشه بیره او قب کتگی با اوف ساشی نلات
ამას ექიმი ჭირდება. სამათყოფოში წაიყვანე. შენ თვითონ დაიწვა. ხო და შენ მოუარე. შეზგარდა, მე ვერავინ ვერ მიშველი სტარინა. მე სურ მიშველი. საძმედი ხარ ბიჭო. დაელოდეთ. Не была сон весела от субботи вечера. Не была сон весела от субботи вечера. Лепо мам, моя мать, пре фраера грешила. Лепо мам, моя мать, пре фраера грешила. Дестапоно, Дестапоно чорле ми, шорс ми в дивар, ми вагем сви до беби. Вай не чемо вена хо, швицелитат вергла хо. Не была сом весела от субботи вечера, не была сом весела от субботи вечера. Лебо мам, моя мать, препраера решила. Лебо мам, моя мать, препраера решила. Картвели рачвелеби чадиан, словаки рачвелеби кирчебиан. Аба заведит. Зустат сам садзе акхтебит ertmanets. О, аба ичоде дар даигвиано. Оган Братиславის დროი, თქვენი დროი დაგარდებოთ. Аба ჰე, კარგად, კარგად. არა ვიგაგოთ ბიჭო ამ კალაში. თქვენ უგეშინიათ, მე წამოვიღებით. ბიჭო, შეხედე? დარინა. დარინა. სერნოთ ბიჭებო. გამარჯობა. გამარჯობა. ესენი ქართველები არიან, ტურისტები. დემტა. ყოლდა მირეკე. კარგად იყავი. ნახვამდის. ნახვამდის. ვინ არის ბაბუა? მოგიჭა ხელი. ტყივა. ვინ არის ბაბუა მეთქი? ბაბუა კი რა ძალიან სიმპათიური ყმაწვილია, თანაც მომავალი მხატვარი. სიმპათიური. თანაც მომავალი. დაიმასოა შენი მომავალი, მე ვარ. კი, მაგრამ მე რომ არ მომწონხარ? დარინა, სულ დავიბენ. გერიყო და გულაშები მომაპარსია. ახლა გინდა რომ მე კიდევ წვერი მოუშვა? იცი, მე მგონი არც წვერი მოგიხდება. რა ბედნიერები არიან? მარტო მე ვარ უბედური. დარინა. ხანდახან გონია რომ მართლა არ გიყვარ. ხოლო ხანდახან? კიდე თავი მოიკლა შენი გულისთვის. რა მენაკლები? ისე სიყვარულის ცეცხლს, დუნაის ცივიწყალი შველის. შეგიძლია გაგრილდე. ნეტა შტრაუსიც თუ სილაზე წერდა ნოტებს ბიჭო, ა? აბა, ვანუსავით კაი მუსიკა ხوار გამოვიდოდა. ეი ბიჭო, გოგოე. აუ რა გოგოები არიან? გონი აღჭირდებიან, ხო რჩევი ცოტა ბიჭო. ვაი, მე აქედანაც მორბიან გოგოები. ა? ეი ბიჭო, ჩერე წალში. კიდე კაგი მღრია ბიჭო დუნაი. აღახმუნდა საბანო ჩამოსულა. თუ არ წავიდეთ დროზე ბიჭო, გავიყინებით აქ ჩვენ.
გაზდა. ფილტო მისანდება თუ არა, გაცივება განაღდებული გვაქვს. შენ ვიდო რატომ არ ბანაო? შენი წის გეშინია. გოგოი, მოდი ხალში. არ შემიძლია ბანაობა. მიდი მაგ ვირუსული. ვირუსული გიბა გოგო, თავი დამანებ. ხო, დაუჯერო, ჯამთელია. უცხოელი ვარ მე. გოგოი, უკვე დროა წავიდე. შიშველი უცხოელი ვარ. სადა ხარ დაგამდე? ბიჭებო, სად დაიკარგე? რომ იცოდეთ, რა სიურპრიზი გვაქვს კანდის მომზადებული. ბიჭებო, გზა ხომ არ დაგებენათ? არა. რა სიურპრიზია კიდე? წამოდით მაგაზე, რა ჩვენახავთ. წამოდით. აპ. მოგეწონათ ქალაქი, ბიჭებო. ძალიანო, ძალიან. ძალიან. ძალიან დავდი ქალაქი. აბა, დავდი. დავდი. ჩამომძანდი, თავმდაბარე ზაქარის. გამარჯობა. გამარჯობა. ო, თავმდაბარე სვა. გამარჯობა, ფასო. გამარჯობა. გამარჯობა. თქვენი ბიჭები რომ არ ჩამორჩენილიყვნენ, ისე წაყვიდოდით სლოვაკიიდან რომ არ ამოყვიდოდით, არა რაჭაში. გაზო, თქვენ უფრო გეკუთვნით საყვედური. არა, არა. სამჯერი ყავით რაჭაში და ერთხელ არ ამოდით ყალიაში. ყალიეთი, ჩემოს მოვ თელი რაჭის ყალია რომ იცა. აუცილებლად ამოვალთ, აუცილებლად. იცით რას გეტყვით? ბატონო, შეიძლება ჩვენ ერთად გავფრინდეთ. შეიძლება კი არა კაცო. დავდილათ ერთად გავ. აი, გავაჭერა. მაშინ მე გეტყვით სიმართლეს. კაცი უკვე გაგზავნილი მყავს ბილეთებისათვის. ა თუ ბილეთები შოა. შერაგა შერა ღმერთო. ასე ადიობია კაცო. აი ნახეთ თქვენი ხვანჯკარა. ბაგათი იყო ახლა ჩვენიცა. აგა შერა ღმერთო. ვა შენი ჭირი ა რა სასემტევანია რა კარგად გაუხარია ოჩა სლოვაკებო ოჩა ეს ხომ ჩვენი სახელიცა ორდანერ ვაშ ბატონე მოვიდნე ა თქვენ გიტირი აუ პირდაპირ ლომის ხახა შემოყავით და. დარგიშვილი საერთოდ. სულ შენი ვრალი, შენ გაიყოლიები ამა. ეგ კიდე მთელს ევროპაში დაგეძე. რაღაც კარგად შენ. უსახმური შენქვია. თარაფშუტა. თარი ხვეკია და ვინიც ისკირებ რა. ხალხო. ვინიც ის ახლა ამის ნამდვილი სახელი. მაგის ნამდვილი სახელი ჩემოვარლა ჩვენ კი არა. თვითონაც არის. აი გამარჯობა, პანსეოლოარლა. რა გავხარ კაცო შენ? ოლეგია პაპოვიჩო ხარ გამოწყობილი. რა შვაშია, ვალიკო? ვალიკო, საერთოდ დაუშავებია. ვინ? ვინ ვალიკო? ვალიკო, პირიქით ასე ამბობდა. რა შვაშია, ვალიკო? ჰო, მეც მაგას არ ვამბობ. ვალიკო, არაფერ შვაშია მეთქი. არა, ეს კაცი ლანძღვის ღერს. აგას კი არა. შეგელა ვარგები მე? მე რას მელაპარაკებით, ბიძია ვარლა. ვინ არის შენი ბიძია? გაგიტხები და მიპასუხე. ატო მოწმინ თავარჯგუბს. მე მოწდი? თუ თქვენ მოწდით ჩვენ ჯგუფს. დახტოვეთ სამი კაცი ასე უპატრონო და გაშპით სადღაც. დახტოვეთ. აბა, მატარებელი, ხო ხარ მოგისდით და ჩაკაცო. თუ მატარებლის ბრალია თქვენ რაღაშვაში ხართ. მაგრამ ახლა, ვერილი კი არა, მიხმარება საჭირო. უხერხულია, ასე ხომ არ ვიდგებით. თამჯდომარე, თამჯდომარე. ბილეთები მოვიტანე, იმავე რეისია. მოგეცია. აა, ერთად მიფრინავ, ერთად. გაუმარჯოს რაჭველებს. გაუმარჯოს რაჭველებს. ერთად მიფრინავ. პატივცემულო მგზავრებო, ახლა ჩვენი თვითფრინავი მიფრინავს კავკასიონის თავზე. კავკასია. მარჯვნივ მუშას მწვერვალი უშბა. ლეგენდა მოგვითხრობს, კავკასიონზე მიჯაჭული იყო პრომეთეოსი. ჩვენ წინ გადაშლილია მუდამ მწვანე კოლხეთის დაბლობი. მარცხნივ კი თქვენ ხედავ საქართველოს ერთ-ერთ ულამაზეს კუთხეს რაჭას. ჩემი სახელია.
Bana şeni klubis kemo çaldıcı. Aga güdeb kasu. Ukulturo ma ekvinili. Talyan mokçayroba şakasma. Ეს იგი ასე ბავშვებო, როგორც კი გადმოვლენ მანქანებიდან, მიირბენ და სათითაოდ ყველა სტუმარს ყვავილებს მიართმევთ. გაიგეთ? მე სიტყვით მიმართავს ვიღაცა. ოღონდ მოკლე. ამას შენი ზამ. დაბუა ჩემო. არა ბატონო, მე ქუჩის ოპერატორი არ გახლავართ ჩემს სათქმელს, მე სუფრაზე ვიტყვი. გაშლის სუფრაზე ყველა ვაშკაცია. რა ქშუნივი გაშენ? აბა მოემზადეთ მოდია. აბა აბრაზიო მოდია. იდეალური წესია საჭირო იცოდე. იგი დასრია ეს საჭირო. იდეალური დასრიგი. ვეგანი ბაჟოსტე. რატრელებო, რატრელები გასტუმრა. აბა ხელისი, ჰეი, რატრელებო. ჰე, რა ზუგულა. კეთილი იყო შემო ბატონო თქვენი ფეხი რაჭაში. ამიერიდან ჩვენი სახლი და ფუძე, თქვენი სახლი და ფუძია. გამარჯობა. გამარჯობა. ჩვენი მოყარე, თქვენი მოყარეა. გამარჯობა. ჩვენი მტერი, ჩვენი მტერია. მადლობ, მადლობ. კეთილი. მოგბრძანდით მადლობ. ეს არის ჩემი სოფელი გენაცვალ. აბა. შესანიშნავია, შესანიშნავია. რას მეძახები გასაშა? გამარჯობა. ჯანავარში შევი კალი ხერში გაწ. ვინ არის? ბაცენდი აქ. ეს იქაური კოლმეუნეობის სამზომარია. ეს ბაბა ჩემია. ეს ბაბუა ჩემია. გამარჯობა. ესეც კიდე ბაბა ჩემია. აა, გამარჯობა. უკაცრავად. ბოდიში ვიხდი. რა ზუგურებ გაცა? ბაცა არ თუ ხერ. ბაცა დავია გაცა. ზამია გაცვი და გასაბარათე. ორდადი სადა. ფერიში სადა. რა არის აქ? კარგი ხარ ბატონო. კარგი სადა. რა დაჭერდა რიგაცია? ბატაი. სადა დაჭერდა გაცა? რამდენი ხნის იქნები ახლა შე? მე უკვე 70-ს მიუკაკუნე. ბავშვ მიყოფილ ხარ სულ ჩემი შვილი შვილის კბილ. შვილი შვილის? გაიხარე შვილო. თქვენ რამდენი საბძანდებით ბატონო? მადლობა. მე 100 წელი შევასრულე უკვე. მართალია ჯანს არ უჩივი, მაგრამ ამ ბოლო ხანს ცოტა ისმაწუხებს. რა ქვია იმას? სკლეროზი. სკლეროზი. მაგრამ როგორ შანს მარტო მე არ მაქვს ასეთი სკლეროზი. ჩემ სიკვდილსაც სკლეროზი ქონია. დაავიწყდა ბატონო ჩემი მოკითხვა. მეტად ჩემ სიკვდილსაც დაემართებოდეს ასეთი სკლეროზი. ეს ყოველებში. მადლობა. გაიცანი, ეს ჩემი ყველაზე კარგი მეგობარია, იოზეფი ქვია. შენ ბურა ცოსო? ო, ძალიან სასიამოვნო. გამარჯობა. გამარჯობა. სალამი ჩემო ბატონო. რა გიმარჯოთ? ცოსო. ნამდვილი, რაჯველია. ჩვენთან იცხოვრეს ბაბუ, ჩვენთან. კი, შვილო, კი. სადა კარგა ულაშები შენმა შვილიშვილმა კითხე ერთი. ჩემი შვილია და უთხარ. შეგარწვინა ღმერთმა ლაპარაკიც არ მინდა მაგასთან. დაი პირველად ვარ საქართველოში და ძალიან მიხარია. ლამაზი ყოფილა თქვენი რაჭა. ბატონება, მოუსმინო თამარას. ერთმა ბდენმა რაუცა თუ ის ერთ რომაელს. რაიო და შენი მეგობარი მაჩვენე და გეტყვი ვინც ახარ შენო. მერე რაო იმ რომაელმა? არ მყავს მეგობარიო. машино утра бценма ше чемоцмо кацია ყოფილხარო მართალი უთქვამს მე და ჩემო ხარ სორი უთქვამს აც მართალია მართალია თუ შეიძლება კაცი უმეგობრო უმეგობრო კაცი რას გას თუ იცი აგერ ხობი ზირას რომ აგური აგდია ეს მაგრამ თუ ერთ აგურს მეორე აგურს დაადებ კედელი აღიმართება რაშია კაცი სიმდიდრე მეგობრობაში და მეგობრებში დღეს ჩვენ ყალიეთელები უზომოდ მოხარული ვარ რომ შორეული
სლოვაკიდან მეგობრები მივიღებ. ამიტომ გაუმარჯოს იმ ძალას, რომელმაც ამდენი ხალხი შეგვაკავშირა და გაგვაერთიანა. Ravalajamiero Ilam shidovi sazauri. Kamarjoba Anton Bidzi. Tbilisi droit, tbilis 6 saatia. Ese iga Bratislava droit, ami 3 saat. Ris paso kvalieteloba. Me akhla chqui zarigebas ar dagitsqeb. Magam rogots mogexeneba chveni stumrebi, namzavri arian da sitavt. Amito moixmaureb, mugaavze tkveni qaqali. არიხოს გადაზახი გამოძახილი. უხმაუროდ დაასუფთავეთ ეზოები და შუმად გარეკეთ საქონელი საძოვარზე. ახლა კი მოუსმენ სლოვაკურ იავნანას, რომელიც მე ჩამოვიტანე ბრატისლავიდან. რა შეიძლება დიაპრესიო? გეპოგე. მე ყოველთვის მოგებული ვარ. რა მაგაგნა ბიჭო ამ დილაუთენია? მილიცია ხო ხო ცოტა ხმადა მოიდა პარაგო. საერთოდ წესრიგი დაიცვას. შენი ხმარ არის მის, ასე რომ გაგგივი ხარ. არა, შეიძლება. გადაცემოს რომ ურჩევი სილების დროსთან ამოდი. გაიგე. ამდილა ადრიან. ვალიგო ვალიგო ადექ შეძილის გუდა გამოდი სერიოზული საქმე მაქვს შენ და სერიოზული საქმე არ გეხუმრები საქმე მაქვს მეთქი ასე მეგეხუმრები მეძინება ვალიგო ადექი თორე მე გვიან იქნება კიდე რაღაც ხლაბორჩი უნდა გამხვიო ხო ეგ არის ბიჭო შენის მაგაცობა რამდენჯერ უნდა მოგეხმარო მოკლედ არ დგები არა კარგი ოღონდ იცოდე მე არინანო. მოიცადე მოი. კარგი მოდი. ამას ის გადავაყარე. გადავაშე. ოპა! ოპა! აა? უკვე მოშაო? ნე. აა, ეხლა მე მოგეხმარები. ნუ წუხდები. მე თვითონ ოქროს ხელები მაქვს. ჰეი. ჰეი. იჯა. გასაგეთე მან. ისეც არაფერს. უბრალოდ მეზობელი მეზობელს ეხმარება. ადამიანი ხომ ადამიანის მეგობარია? თანაც ნაკისებიო. შენგენ ასარე ვიგო შენ. მადლობელი ვარ, მარა ეგ სილა რომ ყველა ვარ, რა ხვრათ ახლა? არა უშავს. სილაც გვექნება და ყველაფერი. მოვიტანე. მოდი ზაუ, მოგეხმარე. სილა მოვიტანე, სილის უნდა ხავს გაგხდი. რატომ წუხდები დიაფრანდიშიკ? ჩვენ თვით აბა. მარანა!
მანანა, გამოდი შვილო, გამოდი. ნახე რა ოქროს ბიჭები მუშაობენ. რა ხდება? ილადრიანის სალამი ჩვენი პლანეტის ულამაზეს მანდილოსნებს. რა მოგივიდა ბიჭო, მზის ამოსვლისთვის მაინც დაგეცად. პირადად ჩემი მზე უკვე ამოსულია მანანა. როგორია? ამა მაქს. კუბოს ფისანდი არ დაგივიწყებ. ხომ გაგინახავ? ოქროს ხელი გაქვს. რა არის ეს? რა არის ეს? ვის უბედა, თქვენ მას ადაგდებათ, ვის? რა ჩემეთი გამიკუჭა, კაცო. რა ჩემეთი მოკლო? მოდი სუმარი ვარ, სუმარი. მოდი გადავა, ბაბადი, რა ჩემი ბრალია, ჩემეთი ხარიშო, რა უხარიშო, ჩემეთა უხარიშო, შე? ა? მოკლო! საჭმაქცელი. საჭაქო, შემალადაო, შე? ვის იქნა ბასლა, ვის? არ გამიკუჭა, კაცო. ხალი საქი, არ მოგაცებია და. მე გამიკაცა, რა ბას? არ დაგინახო, ჩემეთა შეფასული. უხარიშო, კლა რა გიხსნა საქაცელი. ვითა ბაბადი, შე შეფასაკლავი, შე ჩებაურე, შე? აულია პირდაპი, ეს მიწა კი არა ოქროა. მერე და რამდენი ფართოვია უკმათ. ეს ისეთი მიწა, არც ერთი მტკაველი არ უნდა დარჩეს დაუმუშეველი. არა გახედეთ რამდენი ასეთი აბა. ეს ვიცი, ამ ფერდობზე კარგი ვენახი გაშენდება. მაგრამ იმ ბუჩქებს ვინ ამოძირკავს? ვინა და ჩვენ? აქ არა ვარ. რაღაცინა შენ? ეს კაცი შენზე უმცროსია და ჭკუა შენზე მეტი აქვს. როგორ? შენ გაწმინდა ვინ ფედობს თუ? რატომ ვერ გავწმინდა? რა ხეივარი მემნახეთ თვითონ? კარგი ერთი მამაჩებო, არ გიდა გამოდე რომ მოხუცდი არა? ვინ მოხუცდა? მე მოხუცდი? აშენ სანამ არ დაანგრეს იმ სამზარეულოს ვერ მოიშენებს. ღმერთო გეშინია, გეშინია თავისთვის უყალაფრის არის. ღმერთო ჩემო. ხელმოძრო ბაბუა. მე კი მეკონა ბაბა და სამეთკი. როგორ შემეშინდა? შენ თუ ჩემზე ახალგაზრდა ხარ და ღონიერი, მიდი ბატონო და გამოიღე. მიდი, მიდი. თუ არა და იარე ასე თავში შველმა და შეცხენიო. როგორც აი ისინი რომ არიან, რა ქვია იმას კაცო? ხიფი, ხიფი. რიფტომ დომ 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 რიფტომ დომ დომ დომ. რაი გინდა შენ გეძებდი აქ ასაკეთებ არაფერი გზა მევნა და გზა კი არა ჭკუა აგებ კარგი რა თუ ასე გიყვარს ადაკი და ჩვენებური წესით მაიკა დავუდგი. კი, მაგრამ მაიკას ხომ მაისში შევდგამე? ეს რა მნიშვნელობა აქვს? თუ გინდა წავით ტყეში და ისეთი მაიკა მოუჭრა, ტოტებიც სასწუებოდეს. კაცი ხარ, გაცური?
ხმად, ხმად. მაიც ვერ გავიგე კაცო რა სიჩნოს ეს მაიკა. ხომ გითხარი ეს იმას ნიშნავს რომ ვარ შეუყვარ და კარლი. ეს ჩვენი სლოვაკური წესია. მაიკა ამხეს იმიტომ ქვია რომ მაიში დგამენ ხოლმე. შეხედავს ამას დილით დარინა და ყველაფერს მიხვდება. ოპა ასე. ბრტყელად დაასური კაცო. ნელა. ვალიკო ხოლმე მეფალი. ასე. კარგია, კარგია. ახლა კი მივხვდი რა ნიშნავს ეს მაიკა, მარა ბიჭო სილიბის რო მიხვდება მე ამას. სილიბის რო კი არა. დარინა უნდა მიხვდეს, დარინა. ჰა? გაგორი. კარგია, ამას სიმბილამდე არ დაგივიწყოთ. ეს გიშველი და ეს ბიჭო და თოგინა მთელ დღეს მოგიზიდავ სილიბის დროს ეზოში. ბიჭო, გაიგვიძეს, გავიქცე. ნომი. ჩამოდი, ჩამოდი ჩარა. ბიჭო, გონია მიცულებ. კარი იცი სა. ოიმე. მე აღარ აღნიშნულობ. მე ამბავი აქვს. გაიდით. მოგწაიტოთით. მიშველი, გაიდით. მიშველი, აბრაციონ. ესველია გადაჭრილი. შემარშვილე. ახლა გავარგიოთ რისთვის? ამსტურებს, რამე რომ მოსვლოდა. ახავართ. როგორ გამიმეყო თავი ევროპას? მოგედით. ა? ერთი ტიპი პატრავებს. ხერო რამე მოსვლოდა. ხერ. ნუ გაშინიათ ყველაფერს, გაგავს ყველაფერს. ფესვებია გადაჭრილი, ფესვები. აბა, რაუდოდა თამხეს აგას. კიდე კარგი რომ ვინ არ დამასაც არა, არ მეუღებოდი კაცი კაცო. ფრანტიშეკ. რა გინ? რა იყო შეკარა? დამშვიდდი, დამშვიდდი. ყველაფერს მიგაძლე. ყველაფერს გაარკვევ. გამოვედი კარში. ვიფიქრე. მე ხიდა ეს თქვა, ეს არ ყოფილა. როდი შემოვიდე ეს ხია? ხა, არ მახსოვს? ას მე მახსოვს, მომკაიდე ესა. ბიჭო ეს ხალი რომ იდგა რაცო მახსოვს. საიდან? შენ ხომ გახსოვს? ა? რა ვარ მახსოვს? ეგრარ. აი ეს ბალი რომ იდგა რაცო ხომ გახსოვს უღმედიდან. ე მახსოვს. ა? ე. აბა ეს ბია რომ იდგა ყველას ახსოვს შენ ხომ გახსოვს? გაიხოს რა. ა? მითხარი ერთი გახსოვს ხო? მომკარი და ეს არ მახსოვს შენ. რომერთ მო დასწევლოს ეს სკლეროზი. ვისა სკლეროზი? ა? გამარჯობა ხალხო. აბრასიო. რაშია ისაკ? ბოროტო მოხმელებას აქვს ადგილი ამ ხანოგო ბარლამ. ბოროტო მოხმელებას. თუმეთ ძას ფეხი არ დაგისწეს მაგ. რომელმეც ჩვენ მაგახლა მაგ. მართალია ბოროტო მოხმედი ხელიდან გაგვისხდა, მაგრამ შორს ვერ დაგვივა. კუდი ხელში მაქვს. წებლი არი. მე ვარ წებლი. რა მოხდა? სიყვარულის ხებს მეტყოს. ერთი შენი თავი დამოგებია და ნახევარ წელს მოგცემდი თუნდაც. რა იყო ბიჭო, რა გეშინია? სამიტი ხარ ვალიკო. სმეიკა. მერეგეთ. ის ჩვენი გული მაიკა, ნამდვილად იოზეფის ხენი. აგერ აქ ბაგაჟი. იოზეფ. იოზეფ. იოზეფ არ გაგურება? სოსო. იოზეფ. შერა, დაყრუდი. დაბოდი. მიდი, მიდი. როგორ დარჩენ და ფერანჯო? ხეზე, ჰა? რა ვიცი მე? იოზეფეს ვინ გააკეთა? აი. ჰმ? იოზეფ. ეს ჩვენებურ მაიკას გასა უშენო თარ გაკეთებოდა. სოპარელო. უპასუხე რას გაჩუმდა? მე რა შუაში ვარ. ამ სახლში ჩემი ქალიშვილი ცხოვრობს. მაინტერესებს ვიცი. სხვა შორის ამ სახლში სხვა ქალიშვილიცაა. აჰა. გამოდა, გამოდა. ქართველების შეჯიგი ნა. რაჭველებს გაუმარჯოს, რაჭველებს. ფეგენაცვალებ მე. ოჩა ღრიჭებო. აგერა ამ პატიოსან მაგაცმა წამოიწვეს? ო, რა რა. მადლობაც ამას უნდა უთხრათ. ჰეი, მადლობა შეგერაცვალეთ. დიდი მადლობა. რატომ უშოთ, ბატონო კაცო? ხალხს დაგახმარეთ, ხა? არა, არ გვინდა.
ჩვენ წამოვიწყეთ ეს საქმე და ჩვენვე დავამთავრეთ. რა ვაგეგადრე? ჩემო ვარლამ, ხომ გაგიგონია შენ კაცო ბებერი ხარის არ კანიცხნავენო? რა ვაგეგადრე, ბატონო, სტუმრები არა, სტუმრები. არა, ორი სტუმრები ჩვენა ვარ. ამ ფერდობს ჩვენ გავწმენ და ჩვენ დავამუშავებ. შემდეგ ნერგებს ჩამოვიტან და ჩვენებური ყურძნის ვენაკს გავაჩენებთ. აბა? ჩაიე. ვიღაც შეხვდეთ ერთმანეთს. ეგარ მოხდება. რატო? იმიტომ რომ ბევრი რამ გვაქვს საერთო. საერთო? მაინც რა გვაქვს საერთო? როგორ თუ რა? შენც რაჭველი ხარ, მეც რაჭველი ვარ. შენც მე ვენახი ხარ და მეც მე ვენახი ვარ. წავა აქედან კაცი, ა? მაგრამ შენიერი. ხო და დარჩია. ეს ათურებია? კი. დაახლოებით. ეს არის შენი სათური? ჩემი? აჰა. აა, კი, სწორედ ისა მე რომ გეუბნებოდი. წავდეთ წაროზე. არ შეიძლება შევიდეთ. დათვალე რო გინდა? ძალიან. კი ბატონო. ხოვთ ჩემს სამფლობელოში. მადლობთ. რამშენიერი ბაღია. რამდენი შრომა მაქვს აქ ჩაღრილი. აქ ჩვენ გამოგყავს ვაშლისა და მსხლის ექსპერიმენტული ჯიშები. ბალი. ესეც ექსპერიმენტულია? კი. სამურაბე ბალია. რომისოდეც ხონებული ბებია ჩემი. რამურაბას ხარ შავდა ამისგან? აქ კი. ვიცა? კაცო, ეხლა თოხნით მიწას ხეებს შორის? ასე გინდა თქვენ შეასრულოთ სახელმწიფო გეგმა. ან რა მოსავალი უნდა მიიღოთ? დაიკარგე ქედან. შენი უფროსება გამაკლი ეხლა. ისე ჩემი ბრალიც არის. თქვენ შეერთხელ თუ მხედავენ წარმოებაში. სულ საზღვარგარეთ ავარ. სტუმრის ფეხი კვალი ანგელოზისა. მობძანდი. მადლობთ. შენ რაღაც დაყიელო ბაგედიკე. რამდენჯერ უნდა გითხრა შრომამ შექმნა ადამიანი. არ იმუშავებ დარჩები მაიმუნად. რავო? ვინა მაიმუნი? მომისმინე. შენ არა მარტო ჩემი ხელქვეითი ხარ. არამედ მეგობარიც ხარ. ხომ ხედავ რა უხერხულ მდგომარეობაში მაყენებ, როცა არ მუშაო. რატომ ჩხუბო? ზაურ. არა გწვენიათ. რა გაჩხუბებ? ყველაფერი ისე გავაკეთე როგორც მიბრძანე. ორმოები ამოვიღე. ახლა სანერგედან შენ მიერ გამოყვანილი ახალი ჯიშების გადატანას ვაპირებ ღიანი ადახში. როგორ ახალი ჯიშებიც გამოგყავს? ეს ჩვენი სახელგანთქმული სელექციონერია. კიდევ ხომ არაფერს მიბრძანებთ? გადმოიტანე ეს ნერგები, ოღონდ ცოტა ფრთხილად. წამედი. შესრულებული იქნება. ნახავთ ის. ხო, ყველაფერს ისე გავაკეთებ როგორც თქვენ მიბრძანეთ. კარგი მეგობრები გყავს. მეც კარგი ვარ იმათთვის. აი აქ ამ სათბურში ჩვენ სხვადასხვა სახის ნერგები გამოგყავს. ამ ნერგებს მოწყვა ხომ არ აკლიათ? რა თქმა უნდა აკლიათ. მაგრამ ჩემს გარდა ვინმე გააკეთებს ამ საქმეს? წავიდე. რა არის? რა ხუმრობა ეს დარინა? ნაგი დამშაჭურში. იმავე გეგავარა წარი მოუშიო. დავალებით, არავის დავალებია, მაგრამ შარა საქმე არა გაქვს. კიდევ რომ იცი? უდროა დროს რომ დაეხედები აქ. როგორია ბაშენ? გადავში ბურშვილეს თუმათან. უდროა დრო, ჩემო ბატონო, მე კი არა. თქვენ მოგიდომებიათ სათბურის დათვალიერება. ახლა მოწვი დროა და მე რა ვიცი თქვენ თუ შეგეთ იყავით. ძალიან გთხოვ აბუა ჩემო, მეორე თარმაკად დრო ასეთი რამ. დიახ. ვალიკო. მოდი როგორმე დავეხმაროთ ზაურს. ჟანე ერთნა დავეხმაროთ. ვალიკო. მე და დარინ ერთად წამოვარდ. შენ ხიძე შემოკვდები. მადლობა. გვერდით რომ გაგივლი. მე მხარს გაკრავ. შენ მითხარი, ე, ვირო, წესიერად ვერ გამიტკო? არა. მე შენ დარინესთან მაგ სიტყვას ვერ დაგიძახებსო. ვერა.
რაც გინდა ის დამიძახე. უბრალოდ მთავარია გაბრაზდე. ძალიან უნდა გაბრაზდე. მე კიდევ ხელს მომიკნევ. ჩემ ცხოვრებაში არავინ არ გამელახია და რაღა მაინც და მაინც შეუნდა გაგლახო ბიჭო. ბიჭო, შენ კი არა, მე უნდა გაგლახო, მე. რატო უნდა გამლახო? ორა გაუგებარია. მოიცა, მოусმინე. მე ხელს ავიცდე და მე თვითონ მოგარტყა მე გვერდში. გვერდში? არა, მაგათ კი არა, ნელა. მე შენ წაიქცევი, დამიწებ ხოცნას, თუმცა მრაზე ურ მაპატიეთქო. ნუ გეშინი. მე დავანო, იქ ვიქნებით და მაშინვე გაგაშველებთ. ა? ე ბიჭო, სხვანაირად რა შეიძლება? აუხსერი რა. აუცილებლად საჭიროა. დარინას კარგად ეცნო. რომ დაინახავს ზაური ამხელა მუტროკს მოერიაო? რო? მაპატიე, თუდად გამომივიდა. აუცილებლად შეიყვარებს. ვის შეიყვარებსო ბიჭო? მე შემიყვარებს, მე. კი, მაგრამ მე თუ არ გამლახე ისე არ შეიყვარებს? ვალი, რა მოგივით? მეგობრისათვის ერთი მუშტის დარტყმას ვერ აიტან. არა, მეგობრის გულისთვის კეთით შემასაც გაუძლებს კაცი, მაგრამ მოტრუკი აღარ დამიძახოთ თუ არა? რაცა, რა ლურჯია. მოწონს? შენიც? მე ფთებიც მომწონს. ეს ფთებიც მიჩუქნია. რა გულუხვები ჭიხარ? ეს გულუხვები ჭიც შენიც? ამდენი საჩუქარი რამბავი. დარინა, საჩუქარზე უარის თქმა, როგორ შეიძლება? გაჩნია რა საჩუქარი. თუ კი არ მოგწონს? გამარჯობა ვალიკო. ჰა? გამარჯობა. ნელა ვერ გაივლი? რა გაღიარებს რა? გაღიელებს მოგცემ თუ მოვედი მაგ. შენ რა ჯანი ხარ გატყუებს? ვალიკო, არ გწხვენია, მეგობრები ხარ და ჩხუბობთ. მეგობარი როა იმტომ და დამეტაკოს? შენ ხომ კეთილი ბიჭი ხარ. არაფერიც, ბრაზიანი ვარ, ბრაზიანი. ბრაზიანი კი არა, გამოშტერებული ხარ. აღარ გახსოვს? რა? რა გითხარი შენ მუტრუკო? ეს მომილაპარაკეთ ბიჭო? ადიკი. მოჩვენე. არაფერი, გაგიბრს. არ მინდოდა რა. ჩემი ბრალი არ არ. თავი ხომ უნდა გაგეწია და. მოდი თუ გინდა თავიდან დავიწყოთ და შენ გამარტყია. რა ქენი? რა? რა შვებით? რა მოხდა? აჩვენე? დარინა. შენ ახარ დათვი. ნამდვილი დათვი, რაჭული დათვი. მოქალაქე ვალიკო მაისურაძე. არ შემცდარ ვარ. დაბადებული ხარ ბორანტ მოქმედებისათვის. მომყევი. ახია ჩემზე. პატეცონ ლა ფრასიონ. ეს ჩვენი ვალიკო სიყვარულის ძიება ხო და? სიყვარული არ გამოგიძდია? გვეთამაშები თუ არა? სიყვარული. ცოტათ მე აპრაციონის მხარაზე ვიქნები. მეც რომ არ მონებდეს სიყვარულს. დაკნა. მოუ სიცაღლებში. აპრაციონ ბიჭია, სტუმრების ხათრი მაინც არა გაქვთ? სტუმრებს რომ ამემოსულოთ, რა ზაბირებით მაშინ? ამაზე მაინც მოგვეთქვით რა უარს, თუ შეიძლება გადაეცით. ჰა? ვინ არ შეიძლება? რატომ არ შეიძლება? ვეშაპო. გამომართი. ახალი სიმღერა დავწერე. რაზე?
სიყვარულზე. აა, დიდებული რამ არის სიყვარული? ნახეთ. სიმღერის ტექსტი ვისია? რა თქმა უნდა, ჩემი. გუნი მართლა რა უშავს. ზასიარულ მადალი ასი პიქვა წყალთა დენამა მე მომკლა ბოლო მოვიგო შენი თვალები სქერამა ვერ დაგიცავენ ყოველთვის შენი ლამაზის თვალები სახლ შემოგიმწევ შემოვალ გინდება სხდილის კარები ეღამ ფიჭილად წაიღო იძახთა წიავთი ავსა იმისი თეთრი ბუმბული ველად გაჰქონა დანი ავსა და დავიწყოთ ამ ხანაგებ. ალექსანდრე გამყრელი. ყურძნის უხვი ოსავლის მიღებისათვის დაჯილდოვდეს კედლის საათი. გუგულიანის საათი. გუგულივით ბიჭი ხარ და ღმერთმა მომახმაროს. აბა შენი ძალი. ნამდვილი ხანჯალია? აბა სათამაშოს ხომ არ დავიკიდებდი ამ ხელაკაცი. შეიძლება შევხედე. ბაშკაცი რომ ხანჯალს ამოიღებს, იქ სისხლიც უნდა დაიღოს. აიხოს რომ ეს ჩვენი სახელოვანი ვეტერანი ამ ხანაგებ. ჯილდოვდება ნაბდით. ედავ, როგორი წინა პარიმყოფს. შთამომავალიც რომ მასგავდეს, კარგი იქნებოდა. გილოცავთ, ხაიხოს რომ ამბოა. მოდით ახლა. მადლობთ შენი ძირიმე, მარა მე ჯილდოსთვის არ ვშრომ. რა თქმა უნდა, პაპაშენს ნაბადი. აი რომ მოგიტაცებ, შიგ გაგახვი და წაგიყვა. მომიტაცებ? როგორ მომიტაცებ? აი წარმოიდგინე ძალიან ბნელი. ძალიან ბნელი ხან. წარმოიდგინე? წარმოიდგინე. მე და ჩემი მეგობრები სილიბისტროს ზოში ჩამოვიპარებით. მოდაცების დროს ქალმა რა უნდა ქნას? თუ თანახმა უნდა გაჩუნდეს. თუ წინააღმდეგია? მაშინ უნდა იკივლოს. მიშველე! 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 ანუ ჩედიანი. სოფლის კულტურული ცხოვრების დარგში მიღწეული წარმატებებისათვის ჯილდოვდება. მითი ჯილდოვდება გოგო? სულ ეს არის რაც. და დავიდები რაც. ა ჩემო საყვარელი. თუ ჭვიანად იქნები გენაცვალე უფრო დიდ ჯოხს მოგცეთ მომავალს. თუ არ ვიკიბლე მაშინ? რა? თუ არ ვიკიბლე? აა, მაშინ იქნება ქორწილი. ხო. ვისია, ვისია, ქალი ლამაზი. ჰე. ჩვენია, ჩვენია, ქალი ლამაზი. ჰე. რომელი კუთხისა ქარი ლამაზი ე მოვსტაცოდ მოვსტაცოდ ქარი ლამაზი ე
ათასო მეგობრებო. ათასობით კილომეტრი აშორებს ჩვენ სოფლებს ერთმანეთისაგან. მაგრამ განუყოფელია ჩვენი გულები. მეგობრობა არ იცის. ხო და მე ბოდიშვილი ვარ. ცოხმამდე ვერ გაცილება და ბიჭები გაგაცილება. აი ნერგებზე კი. როგორ შევთ აქ? ასლისთანავე გამოაგზავნე. ხო, დამირეკე მასი აქვედა. არავის გავაკეთე. უსაქმოდ და დავეკე. უსაქმოდ. მიდი ამ ერთმანეთს. ამ ციფრებში თელი ჩვენი სოფლის სურათი. დიდი მადლობა. ხო, ერთად. თქვენი დამშანებულებო. ჩარა ჩაბა შასო ჩარა გასო. ჩარა. უსაქმოდ ზემო. გაჭა ჩვენი ძმობა ცხომ ლექსია ური ის ნიხვარი დაგონები თები შუბზე დაწერი ჩანატები მეგობარო შეჭიჭაზე ჩემ განსახლებო ჩვენი ტურა საქართველო ჩვენი ცოლიდან ამ ყანცი დაილევა თქვენი სადღეგრძელო ჩემს ოჯახში აი ას ძალიან მიაწოდე. ძალიან იგარ ამდილი სამი ყანჯი გამოცარა. იამბო, ჩემს არ დაუჯერო. სამღერია. ბახა, ბახა, მოიცა. იოზე პრასიმ გარინასად არის. არ ვიცი. რაჭა, რაჭა. ეს ჭაჭა. შვა, არავითარი ჭამალი არ გაიგანოთ. ჯილით, უსმოშე, ერთი ჭიქა ყოველგვარ ბაცილასაც ფობს. ინე. აი ჩვენთან რომ ჩამოგზანდებით ჩვენებურ არახს გაგასინჯერ სლივოვიცას იცოდი ამას არ დავლე ვიდრე ერთად არ შევიკრიბები გეჭრებით გეჭრებით ნახვამდის ჩემო ბატონო ნახვამდის ჩემო ანტონ ნახვამდის ოღონდ გახსოვდეს იმ მაღლობის ჩაშნით ერთად უნდა გავსინჯოთ ჩვენ აა ბაშკი ბატონო რომ ჩახვალ დებეჯი გამოგდანი არ დაგავიჭეთ ველოდეთ ნახვამდის ნახვამდის ბატონო გამოსწორდეთ ნახვამდის შენი ჭირი მიდი, ხუბე მიდი ხარ, ა? კარგად ანო. ბედნიერა. ნახვამდის. კარგი და კარგად. სოსო არ დაგო. ამბავი აკა. კარგად ხარ, კარგად. ჩიო არავის უთხოვია. მე რომ გთხო? ძალიან რომ გთხო. ა? ძალიან? არ ვიცი. განასე ადვილია. ყვავილები რებულ ხარ არ გესმის? რა უნდა იქ იმშირეკებს? ყვავილებს კრებს შემთხვევით. აი, წამოდი. წამოდი, რა დროს ყვავილებია? ამდენს გეძები გიჟიმი დავრბივარ. რა არ მიფიქრე? შენი თურმე აქ დასეირნ. ამდენი ხალხი გეძდება. ნახო. ადი. მარია. არ მეფიქრებები? ეს მინდა და მე. ეხა გარდაცი. ნახვანდი. ეს არის ცხოვრება.
Тянтон. Тянтон. Хм. Витаминები. Погоди, что ещё не так? Йозеф, чем могуете? А пока гарет бери. А. Капитан. Кемим жатарис გასასვლელად. Аба, ჩამოიდეგეთ ფულები? Момент. Дадеки, дадеки. Рата клау дау брундет საქართველოში. Аба, 1, 2, 3. Vadilatu, vinidia, vinidia, vinidia.